თქვენ ბევრი ვიმსჯელეთ გადაცემის პირველ ნაწილში და ამ საკითხებზე ახლა თქვენთანაც დავიწყებთ საუბარს. ზოგადი შეფასება გვითხარით, აი რა პროცესსაც ადევნებთ თვალყურს ახლა. Თავრობის დაკომპლექტების 13 დღეა დარჩენილი არჩევნებამ და ძალიან საინტერესოდ მიდის პოლიტიკური პროცესი, მაგრამ თავარი ამოცანა, რა თქმა უნდა, ყველა პარტიაც ამას ამბობს, რომ არის არჩევნების მოგება, თუმცა ამასთანავე სხვა პროცესიც მიდის. Ძალიან საინტერესო ეთერი ქონდათ, ვეც უსვენდი და ვფიქრობდი, რაზე იცით, სანამ შემოვიდოდი, რა მაგარი იქნება, როცა მინისტრები არიან სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ქართული ოცება ცდილობს, რომ კოალიციური მთავრობის და სხვადასხვა პარტიების მიერ ერთობლივად მართვა გაასაღოს, როგორც აი იქნება ქაოსი, პატრონი არ ეყოლება სფეროს და ასე შემდეგ და სინამდვილეში ეს არის პირიქით. Იქნება კონკურენცია პარტიულ წარმომადგენლებს და მინისტრებს შორის. ისინი არაპატიებენ ერთმანეთს, ახლა როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ჯანდაცვის მინისტრი რაღაცა პროგრამას ვერ აკეთებს, იმიტომ რომ ფინანსთა მინისტრი არ ურიცხავს დროულად, ან არ იღებს რაღაცა დოკუმენტს, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ დაფინანსება აღდგეს. ისინი ხელს ერთმანეთს არ დააფარებენ. და ამას მერე პარლამენტი ამაზე თვალს ხუჭავს. Და მერე პარლამენტი, რომელიც აბსოლუტურად ხო, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია. Იმდენად განსხვავებულ რეალობაში გავიღვიძებთ, რომ დავაბრუნებთ რეალურ პოლიტიკას ქვეყანაში, პოლიტიკურ სიმძიმეს. აუცილებლად იქნება პარლამენტი, ეს უნდა გვესმოდეს ოპტიმალურად განსხვავებულ რეალობაში. Gauiguzev, ce nu-i crevit, vă spun, miroț, comitetem ze dai bare, ben ministrem, sunt desas bocalache, gauit cu aluc la copile, vas. De bisferi, adam, iar ischva automatul režim și creva ca gonili, mi-o scoa neirat, arma udgenelia, coaliții urda, concurentul care moși, opna, tu i-o luat, era stavaria, are ui sa agarat scops, ერთი პარტიის ქვეშ დაქვედებარებული ან სასამართლო ან რომელიმე დამოუკიდებელი ინსტიტუტი. Ან საჯარო მოხელეები, განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, საჯარო მოხელეებიც ამოისუნთქავენ, წმეხიც აღარ იქნება, საკითხებიც პირიქით გაცილებით სწრაფად გადაწყდება, ვიდრე წყდება დღეს და თვისობრივად ვიღვიძებთ ახალ რეალობაში. მინისტრები ივლიან ეთერებში, რაც თავარია და იმ ყველაფერს, რაც ჩამოთვალეთ, კიდევ მედიაც გადააზღვევს და ზედარა, ანუ შეცდომებს დავაბრუნებთ ქართულ რეალობაში, ხო რა, ბოლოს დებატები, როდის ქსვერია დებატები. Გარდა იმ ყველაფრისა, რაზე ჩვენ ყველა ვღელავთ, რომ ჩამოშორდებით საბოლოოდ რუსულ ხაზს და დაბრუნდებით ეკონომიკურ ეფექტზე, რომ აღარ ვისაუბროთ იმ ეკონომიკურ ეფექტზე, რომელიც გვექნება ევროკავშირში, ევროკავშირის გზაზე და ევროპის გზაზე დაბრუნების შემთხვევაში. აი გიორგი, ევროკავშირის გზაზე დაბრუნების შემთხვევაში და მე აღვნიშნე, რომ ეს ძალიან მალე უნდა მოხდეს, თვეები, კვირეები, ეს წვეთს რეალურად პროცესს. აი ამ 2 3 4 5 თვის განმავლობაში რა დაუკარგეთ ჩვენ? აი რა შეგვეძლო მიღება, რის მიღება შეგვეძლო, რომელიც რიგით მოქალაქეზეც აისახებოდა და რა დაგვაკარგინა ქართულ მოოცნებამ პირდაპირი მნიშვნელობით? პირველ რიგში უნდა ვთქვა, გავიხსენო მოლდავეთის მაგალითი, რომელსაც სულ ახახანს ევროკომისია დაუტკიცა ევროინტეგრაციის გზაზე. მოლდავეთი არის საქართველოზე გაცილებით პატარა ქვეყანა, ზღვაზე გასასვლელი არ აქვს და სხვა პოლიტიკურ რეალიებში არის, ამიტომ პროპორციულად უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გაცილებით მეტი თანხა გვეკუთვნის და წამოვა დახმარების სახით. 2 მილიარდი, ანუ 1.900 ევრო, 2 მილიარდი დოლარის ოდენობით. უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც მაგალითად ქართული ოცნების პროპაგანდისტული ხაზი აპელირებს ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებაზე, ეგრეთ წოდებულ ქველმოქმედებაზე, რომელიც ყველაზე რბილად თქვა სინამდვილეში ინვესტიცია აღმოჩნდა და არა ქველმოქმედება, ბიძინა ივანიშვილი ხარჯავდა წელიწადში დაახლოებით 100 მილიონ დოლარს. ჩვენ მოქალაქეებს უნდა ესმოდეს, რომ 20 წლის, აი რასაც ბიძინა ივანიშვილი 20 წლის განმავლობაში დახარჯავდა საქართველოში, იმ ოდენობის თანხა მიცეს ერთი ტრანშით. უბრალოდ რომ გვესმოდეს რას, იმიტომ კი არა რომ მოლდოვა განსაკუთრებულია ან ევროკავშირი, უბრალოდ აბსოლუტურად განსხვავებულ რიცხვებზეა საუბარი, ან აბსოლუტურად განსხვავებულ დოლათზეა საუბარი, რომლის კარებები აბსოლუტურად განსხვავებული, გაცილებით მეტი, რაც საქართველოსაც უნდა მიიღო, რომ არ დაეკარგა ეს შანსი იმ დაფინანსებას. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ჩვეულებრივი დამსაქმებლები და ჩვეულებრივი მოქალაქეები ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი მე როგორ შემეხება ევროპულ ფულს, აუცილებლად მოყვება ევროპული შრომის სტანდარტი, ევროპული ხელფასი, ევროპული შრომის პირობები, ევროპული, ეს ევროპულ ბაზარზე უკეთესი წვდომა. რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი არის ხელის გაწვდენაზე. მათ შორის, რა თქმა უნდა, წვდომა შეღავათიან სესხებზე. თქვენ კითხავს დავურდეთ, მაგალითად, 5.5 მილიარდი ლარის პროექტები უბრალოდ უკვე გაჩერებული არის და მე საფრთხეებზეც მინდა აუცილებლად რომ ვისაუბრო. Რა საფრთხეებს შეიცავს, იმიტომ რომ
ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რას საფრთხეებს შეიცავს ქართული ოცნების თეორიულად თუნდაც ხელისუფლებაში დარჩენა, რა მოხდება საქართველოში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. Ჩვენ და გვესწოდეს რომ ერთი ცხრი აი რაზე ჩვენ ვისაუბრეთ მართლაც როგორც ვიშა ალგრიშა, სუ სხვა ლიგა, სუ სხვა დონე, სუ სხვა საზოგადოება და სუ სხვა რაოდენობის დოვლათი და დაფინანსება ერთი ცხრი. Ხოლო მეორე ცხრი რომ თუ წარმოვიდგენთ რომ ივანიშვილი ჩება ითვისებს, მიითვისებს არჩევნებს, იმიტომ რომ კვლევებით არ არსებობს პრაქტიკულად კვლევა, სადაც მინიმალური შანსი მაინც კონდეს ქართულ ოცნებას. გორბი ამბობს რომ 60%. კი, გორბი სხვათა შორის ძალიან საინტერესო არის, გავახსენა ჩემმა მეგობარმა რომ 2020 წელსაც დაახლოებით იგივეს ამბობდა და ოფიციალური მონაცემებით ბოლოს 57%. მაგრამ ეს იყო 2020 წელი, გავიხსენოთ, როდესაც მას მეერე გამოხდა აღარ ჩამოთვლი. კი, მაჟორიტარებიც ყავდა და ქართული ოცნება დღეს დგას. მათ 5 წლის განმავლობაში ეკონომიკური თვალსაზრისით არაფერი არ უქმნიათ. არაფერი არ გაუკეთებიათ. საერთოდ ისინი პარაზიტირებენ ორ მოვლენაზე. ჯერ იყო კოვიდი, რომლის საფუძველზეც მილიარდობით ვალი ავიღე და ამ ეს თანხა გახდა ეკონომიკის მამოძრავებელი და შემდგომ რუსეთის შეჭრა უკრაინაში, რუსი მიგრანტები და რუსი მიგრანტების მიერ გადმორიცხული 4 მილიარდი დოლარი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, არაფერი სხვა ამ ქვეყანაში ეკონომიკური თვალსაზრისით არ მომხდარა. რანაირი ახალი ინვესტიციები დასავლური პირიქით ინვესტიციები გადის და საინვესტიციო ბალანსი არის უარყოფითი. რატო ვამბობ ამას? ეს ეფექტი არის ამოწურული უკვე. ეხლა ჩვენ პრაქტიკულად ეკონომიკური თვალსაზრისით ვდგავართ გზაგასაყარიც, ქვიათ, უფსკული ვიხმარო სიტყვა არ ვიცი, იმიტომ რომ ერთი ცხრივ ან ევროპისკენ მივდივართ და გვეღება ეს კარი, ან მეორე ცხრივ ქართული ოცნება რჩება იზოლაციაში, უბრალოდ სცენარიო წარმოვიდგინოთ, სადაც ისინი ითვისებენ არჩევნებს და ბელორუსიზაციას ახერხებენ ჩვენი ქვეყნის, ხო? საქართველოს ავტომატურ რეჟიმში ექცევა იზოლაციაში, იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში იქნება გამოსვლები, რეპრესიები შიგნით, სანქციები გარეთ და ქვეყანა, რომელიც პრაქტიკულად მთელი მსოფლიო გვიყურებს, მთელი მსოფლიო ელოდება რა მოხდება, არის თუ არა საქართველოს შემდგომი ბელორუსი. ესეთი სათაურებით იბეჭდება პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი დებატი ევროპაში ამაზე. ჩორის Financial Times-სა და Times-შიც. რა თქმა უნდა, სტატიები რო. და მოდით რიცხვებზე გადავიდეთ. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკის 70% არის ევროპული. საბანკო სექტორის 100% არის დასავლური. არარეზიდენტის დეპოზიტებია ჯერ მარტო მილიარდობით საქართველოში, ან სხვა სიტყვებით რო ავხსნა, უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომელიც ენდობიან ქართულ საბანკო სისტემას და აქ აქვთ დეპოზიტები დაბანდებული, რომელსაც მეორე ბანკები გასცემენ სასხლების სახით. როგორც კი ეს მოხდება, პირველი რაც დაიწყება პირველი დარტყმა იქნება დეპოზიტების გადინება. დეპოზიტების გადინება გამოიწვევს ლიკვიდობის კრიზისს, გამოიწვევს ლარის გაუფასურებას, გამოიწვევს პარალელურად რეფინანსირების საკითხები დადგება დღესასწაულში, იმიტომ რომ ახალ სესხებს არავინ აღარ მოგვცემს და თუ ახალი სესხები არ მივიღეთ, ყოველწლიურად დაახლოებით ჩვენ მოგვიწევს მილიარდ ნახევარი დოლარის გადახდა ძველი სესხების მომსახურებისთვის. ანუ ცალკე საბანკო კრიზისის მოწმეები გავხდები, ცალკე ჩამოიშლება უძრავი ქონების ბაზარი, ცალკე უმუშევრობა იქნება გაზრდილი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ასობით და ათასობით პროექტი დაიხურება, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია დასავლურ დაფინანსებასთან და არის ფიქრობს ვინმემ, რომ ეს რაღაცა აპოკალიფტურ სცენაზე საუბრობ და ვაზვიადებ რამს, იმიტომ რომ ეს მოხდება მყისიერად. მაგრამ შეგვიძლია ერთი კომპონენტიც დავამატო. ჩვენ ვიცით მზარდი ემიგრაციის შესახებ და უამრავი ადამიანი დატოვებს საქართველოს. მუშახელი დატოვებს საქართველოს. ისედაც წარმოიდგინეთ, მშვიდობიანი ანუ მშვიდობიას გულისხმობ, რასაც ქართული ოცნება ეძახის თავის დამსახურებას, რომ ჩვენ მშვიდობა შევინარჩუნე ქართული ოცნების წყალში მშვიდობიანობის პერიოდში, ყოველწლიურად საქართველოდან 50,000 ადამიანი გადის ქვეყნიდან, ხომ? და წარმოიდგინეთ, ეხლა ყველა ამარჩენებს ელოდება, ყველა დიდი პროექტი გაჩერებულია. ის შედეგი რაც შეიძლება დადგეს, უბრალოდ კატასტროფული იქნება ჩვენი ეკონომიკა. ის ადამიანები მეწარმეებს მინდა უთხრა დავასრულებ თქვენებართვით. აუცილებლად გამოვიყენო ესეთერი მეწარმეებს მინდა უთხრა, მცირე მეწარმეებს, საშუალო მეწარმეებს, ვინც წლობით აშენებს თავის ბიზნესს. ჩათვალეთ, რომ ყველაფერი რაც გიკეთებიათ, მისი ფასი იქნება მიზერი, ჯერადაც შემცირდება.
უძრავი იქონების ფასი შეფციდება ზეჯერა და დეველოპერების შეექმნათ პრობლემები, სამშენებლო სექტორის პრობლემები შეექმნება, ეს მყისიერად რაც მოხდება. Ყველა შეეხება, ჩვენ პრაქტიკულად უყურებთ ქართული ოცნების და იზოლაციაში დარჩენის პირობებში და აქ ნუ რავი ნუ მოიყვანს ნურც ვენესუელის და ნურც ბელორუსის მაგალითს, იმიტომ რომ ბელორუსიაში, ვენესუელაში ნავთობი არის და ბელორუსიაში 90 ეკონომიკის 80% არის სახელმწიფო საბჭოთა კავშირის დაშლის ვერ, ეს არის ქვეყანა რომელსაც პრივატიზაცია საერთოდ არ გაუკეთებია, აი ავტოგასამართი სადგურებიდან დაწყებული აფთიაქების ქსელი დამთავრებული კოლონა, ყველაფერი სახელმწიფოსია და რუსეთთან ინტეგრირებული ეკონომიკა. ჩვენ გვემუქრება ენით აღუწერელი კრიზისი, როგორც კი ეს პროცესი დაიწყება და შიგნით, წარმოიდგინეთ, რეპრესიების შიგნით, გამოსვლები, რა ივანიშვილი თავზე შიერ და გაღარიბებულ საზოგადოებას ალტერნატივა არის განვითარება და ევროპა. ძალიან მარტივია ეს არჩევა. აი ჩოხატაური არის ამის კარგი მაგალითი. მოსახლეობაში საკითხას ედავსო, რაზეც თქვენ საუბრობთ. ბევრ ადამიანს ეს დასკვნა აქვს გამოტანილი, მაგრამ ეს მაინც არის ჰიპოთეტური დაშვება, რომელიც ძალიან რეალურად შეიძლება მოხდეს. ამის პარალელურად მას აქვს კონკრეტული რეალობა, რომელიც უკავშირდება გარკვეულ ფინანსურ სტაბილურობას, გარკვეულ სქემებს, რომელთა უმეტესობაც ბიბმული არის რუსეთთან ჩრდილოვან თუ სხვა სახის ფორმალიზებულ ბიზნეს სქემებსა და ურთიერთობებზე, საიდანაც მეტნაკლებად რაღაცა ტიპის შემოსავლებს იღებს. ცუდია ის, რომ ჩვენ რუსეთს ასე მივებით ამ წლების განმავლობაში, დაწყებული ენერგეტიკით და დამთავრებული ჩვენს სუპერმარკეტებში ყოველდღიური მოხმარების პროდუქციით. მაგრამ ამავე დროს ეს პირდაპირ კავშირში არის აი ამ სტაბილურობასთან, რომელიც მას აქვს თუნდაც ახლა. ხო, ამ ხალხს ძალიან ბევრს, იმიტომ რომ სხვა ბევრი არაფერი არ გაკეთებულა აბა ამ ქვეყანაში. ამ სისტემებში ჩართულობის შედეგად აქვს ეს თავისი ოჯახისთვის ყოველთვიური შემოსავლის გარკვეული გარანტიები. ანუ ისინი უყურებენ ახლა ამ სიტუაციას და რთულ დილემას. რადგან თქვენ საუბრობთ, კი არის ძალიან საშიშკიერა კატასტროფული პერსპექტივა, მაგრამ მაინც პერსპექტივაა და ეხლა აქვს მოცემულობა, რომელშიც მეტნაკლებად სტაბილურად გრძნობს თავს ფინანსურად და ეკონომიკურად. აი იმ შემთხვევაში თუ კი ქართველი ხალხის ნება და განწყობა, რომელიც უკვე არის სახეზე, აისახა არჩევნების შედეგებში, მოვიდა კოალიციური მთავრობა, რაც მათ შორის ითვალისწინებს აქტიურ ურთიერთობებს უკვე დასავლეთთან, გააქტიურებას უფრო მეტად, ეს ავტომატურად ნიშნავს რუსული წილის მონაწილეობის შემცირებასაც. იმ ადამიანებს, რას ვეუბნებით, ეკონომიკურად აქტიურ ნაწილს მათ შორის საზოგადოებას, აი ამ ასე ვთქვათ შოკი არ მინდა დავარქვა, მაგრამ ამ გაგებით შემოტრიალებას რა მოყვება მათ ცხოვრებაში. დიახ. პირველ რიგში მადლობა ამ კითხვისთვის. სამი კომპონენტი აქვს ამ კითხვას და ძალიან მოკლედ მინდა სამივეზე რომ გავცე პასუხი. პირველი, რუსეთთან ვაჭრობით ადამიანი ჩვენი მოსახლეობა არ მდიდრდება და ამის ყველაზე ნათელი მაგალითი შორს აღარ წავალ, აგერ წლევანდელი რთველი ავიღოთ. ქართული ოცნება, რომელიც გაიძახის, რომ რუსეთის ბაზარზე დააბრუნა ქართული ღვინო და ათეულობით მილიონი ბოთლი გაიყიდა და გავხდით თურმე მდიდრები, წელს ყურძნის ჩასაბარებელი ფასი არის ლარი და 20 თეთრი. ზუსტად იგივე, რაც იყო 10 წლის წინ. თუმცა მაშინ როგორ არის კურსი? როგორ არის ლარი და 20 რატო ღირს დღეს ყურძენი, თუ რუსეთის ბაზარი ესეთი დიდია, მაგარია და ასე შემდეგ. რატომ ხდება და ლარი და 20 უბრალოდ რომ გესმოდეს, აი ეს გახსნილი რუსული ბაზარი არის თვითღირებულებაც დაბალი სინამდვილეში. 2012 წელს ლარის კურსი ლარი და 60. ლარის კურსი, ინფლაცია, ფასები, ყველაფერი, სინამდვილეში უფრო ნაკლები არის, ხო? ამიტომ ვინ იგებს ამითი სინამდვილეში, ამით იგებს დაახლოებული მხოლოდ რამდენიმე ოჯახი, ვინც მე ამ ყურძენს იბარებს იაფად, თავის სუბსიდიას პლუს იღებს და ჯიბეში იდებს, იმიტომ რომ სინამდვილეში დიდი ქარხნები საკუთარ ყურძენს იბარებენ და ჩვენ მერე სათითაო თითოეული ჩვენთაგან ჩვენ გადასახადიდან ვასუბსიდირებთ ამას, არავინ არ ეფიქროს ეს მიდის გლეხთან და თვითონ გააქვთ მერე იმ ხარისხის ღვინოს აკეთებენ იმ ხარისხისაც მისაღებია რუსული ბაზისთვის და გააქვთეთ სინამდვილეში რამდენიმე ოჯახი ხეირობს ამითი. კი ბატონო, ის რომ რუსიფიკაცია ხდება ეკონომიკის, ამითი ხეირობს საქართველოს ბანკი მაგალითად, იმიტომ რომ საქართველოს ბანკის კისერზე არის დღეს რუსული რუბლი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არის ჩვეულებრივი კონვერტირებადი ვალუტა. ესეთი რამე არ ხდება არსად რუსეთის მოკავშირე ქვეყნების გარდა. ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერი ოდენობის რუსულ რუბლს
მიდის ჯიხურში და ახურდავებს და მერე საქართველოს ბანკი იღებს ამას, იბარებს ყველაფერს და სხვა არხებით, სომხეთსა და ბელორუსის არხებით ახდენს მის გადახურდავას. ხო და საქართველოს ბანკი ხეირობს ამითი და კი ბატონო მილიარდ ნახევარ მოგებას წერს ყოველწლიურად და ჩვენ რა ამ დანეჩენი მოსახლეობა ამითი კმაყოფილია. Concurenția are meti da, upro da balisa procentul gana cu tebia, uite unde a copilit. Ho, an, kide vert magaliz, get cu mșuenieri, si sagamo zievo documentul filmit, cu colegam, nino Džangira Šuma mu am zadat, te uan kam zis, keši smo zro bastanda kao șerebi, da sankcije bi sali de bastanda kao șerebi, cu înțare etel konda tamaze. Gadacema, ori miliardi dolaris ნაღდი ფული მხოლოდ დეკლარირებული. მხოლოდ დეკლარირებული, მხოლოდ თბილისის აეროპორტიდან გავიდა, წარმოიდგინეთ. მხოლოდ 22 წელს, ანუ წელს, როდესაც დოლარი და ევროს ბანკნოტების შეტანა არის აკრძალული რუსეთის ტერიტორიაზე და შესაბამისად ჩვენმა ეროვნულმა ბანკმა და სამბანკო სექტორმა და სამბანკო სექტორზე როცა უნდა ვთქვათ, რა ძირითადად ორი ბანკია, რომელზეც არის საუბარი, მაგრამ საქართველოს ბანკი არის ლიდერი. როგორც მაგალითად ზალატა ეკარონას, ეგრეთ წოდებულ რუსულ გადაეცხვის სისტემას ჩაურთო ანგარიშები. ქეშის მიწოდებას ახდენს აი ამ ყველაფრის. 2 მილიარდი გავიდა გიორგი. ეს არის ბანკნოტები, რომელიც ჭირდებათ რუსეთის მოქალაქეებს და სხვა მოქალაქეებს დიდი ალბათობით, იმიტომ რომ არნერი გამჭვირვალობა არ არსებობს და არავინ ამაზე არნერი ინფორმაციას არ აწყდეს, მაგრამ ის რომ წლიდან წლამდე გვაქვს 1000%-იანი ზრდა, ანუ აი ჩვენ რა გვაკვდება ამით, შეიძლება იმაქ მოქალაქეს რა გვაკვდება. ჩვენ გვაკვდება ის რომ საქართველო სულ უფრო და უფრო ექცევა იმ ქვეყნების სიაში, ექცევა კი არა, მოქცეულია პრაქტიკულად, უბრალოდ ელოდებიან არჩევნებს, როდესაც საქართველოს ტერიტორია გამოიყენება რუსეთის სანქციების გვერდის ავლისთვის და ეკონომიკური დახმარებისთვის. ამისგან აქედან ჩვენ ვერ ხეიროთ, მაგრამ სამაგეროდ გვეხურება დასავლური კარები, ევროპული ბაზარი, ამერიკული ბაზარი, ყველა დიდი კონტრაქტი ჩერდება. შეგვიძლია უკვე დანამდვილებით ვთქვათ, რომ გადარიცხვების ნაწილს უკვე ჩვენი მეწარმეებისა გადარიცხვების პრობლემები შეექმნათ. პრობლემები ნიშნავს, რომ ეთხოვენ დამატებით დოკუმენტაციას, ეთხოვენ წარმომავლობას და ასე შემდეგ. და ჩვენ ყველანი ვექცევით იზოლაციაში, იმიტომ რომ გარკვეულმა ჯგუფებმა, დაახლოებულმა ხელისუფლებასთან, ოლიგარქულმა ჯგუფებმა ისაგეულ ამით და შედეგად რა გვაქვს, ხომ აი ჩოხატაური ვახზე უბრალოდ მინდა დავამთავრო ჩემი დიდი პატივისება ამ ძალიან ლამაზი კუთხისადმი, მაგრამ ეს არის ოლიგარქის მოდელი. 18000 მოსახლე სულ და აქედან 11000 სოციალურ შემწეობას იღებს. აი უბრალოდ გავიაზროთ ეს კატასტროფული რიცხვი. 18000 მოსახლიდან 11000 60%-ზე მეტი იღებს სოციალურ შემწეობას და ჩოხატაურში ყოველთვის იმარჯვებს ქართული ოცნება. აი ეს არის მათი მოდელი. რატო? იმიტომ რომ აი ამ სოციალური შემწეობებით იქ საერთოდ ვიღაცის დარაჯად გაფორმებით, ვიღაცის დაშინებით და რაც უფრო ღარიბი ადამიანი უფრო მარტივია მასზე ზემოქმედება და უფრო იაფია სახელმწიფოსთვის და ოლიგარქისთვის მასზე ზემოქმედება, ის მუდმივად ერთ-ერთ ყველაზე მაღალ შედეგს დებს ყველაზე ღარიბ რეგიონებში. ყველაზე ღარიბ რეგიონებში დებენ ყველაზე კაი შედეგებს. კი ბატონო, გიორგი, აი ეს ხო, აი ეს არის მათი რეალობა. საინტერესოა ეს საკითხი, ზღვინის საკითხი, როგორ უნდა იყოს და ასე შემდეგ. ყველა ეს საკითხი საინტერესოა და დაგვრჩება ალბათ დრო და ამაზეც ვისაუბრებთ. Убралот а ესეთი შეკითხვა მაქვს, რითიც დავიწყეთ, ხომ? თავრობის დაკომპლექტებაზე ახლა რა დისკუსიაც მიდის. ის 2 მილიარდი მაგალითად რაც მიიღო მოლდოვამ და უფრო მეტი რასაც მიიღებს საქართველო დემოკრატიის პირობებში და დემოკრატიული ცვლილებების მიიღებდა, მაგრამ ახლა უკვე სამწუხაროდ დაბრუნდებით, უნდა საუბარი რომ ეს უნდა გამოვასწოროთ. რა ტიპის თავრობა უნდა დახვდეს ამ ფულს? გასაგებია რომ პოლიტიკური პროცესი იქნება პარლამენტში, მაგრამ თავრობამ უნდა აღასრულოს. რა კვალიფიკაციის, როგორი ტიპის თავრობა გვჭირდება, როგორ ფიქრობთ თქვენ? ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება ევროპული თავრობა და დასავლური თავრობა. ნომერ პირველი ამოცანა ეს არის, ხო? სამარცხვინო მდგომარეობაში ვართ ჩვენ და სამწუხაროდ ყველასთან უკვე არ ვიცი ხო ქალაქის მერიდან დაწყებული პრემიერით დამთავრებული და აგერ უკვე პარლამენტთან მთელი მარიონეტული რეჟიმი პრაქტიკულად ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომ მე მწხვენია, ძალიან მწხვენია რა, ესპანური სირცხვილი ქვია, თინეიჯერები როგორც დაქრინჯვას ეძახიან, რასაც ისინი აკეთებენ, ხო, ჩამორჩენილი აფრიკული დიქტატორების გამოსვლები რო დაგუგლოთ,
ჩამორჩენილი აფრიკული დიქტატურები ზუსტად ის არის. დასავლეთი გვერდზვის, ისინი ჩვენ არ გვიცნობენ, ჩვენ ჩვენი თვითყოფადობა გვაქვს, რატო გვაყენებენ შეურაცხყოფას, კოლონიალიზმის ეპოქა დასრულებულია. ეს არის ზუსტად სიტყვა სიტყვით, აი ბაშარ ალ-ასადის ბოლო ინტერვიუ რაშა თუდეისთან. Zustat igiwe imeorebs, rasas imeorebs Papuashvili, Kobakhidze, Kaladze, zustat. Magram amas es gauciot chto gwerdze. Zalian mnishnolovania, zalian mnishnolovania rom da es avtomaturat mokhteba ara pirovnebebze ikhos imdenat damokidebli, aramet sistema ikhos azze chven davitsqet saubari, sadats konkurentsia aradzlevs sust rgols didkhans tanavdobaze datchenis shesazlevlobas. Imtoro zalian martivi ikreba, kho ro tu magalitat finansebis bloki abaria erti partiis tsarmomadginebs da ik mudimat reformebia siakhleebia, gakhsniloba, akhali motamasheebia, akhali sundkvari da meore bloki abaria, ar vitsi, infrastrukturis bloki abaria sva partias da ik mudimat problemebia, khan erti gza arixneba, khan meore arixneba, khan proektebi arutseldeba an ase shemdeg gasagebia rom ერთის პასუხისგებლობას მეორე არ აიღებს და ავტომატურ რეჟიმში ეს სისტემა ამოაგდებს სუსტ რგოლებს. ეს არის ევროპული დემოკრატიის აზრი. კი, შეიძლება გადაწყვეტილებები ხანდახან უფრო ნელა მივიღოთ ვიდრე სხვა შემთხვევაში, მაგრამ ქართულ რეალობაში ეს ვერ იქნება, იმიტომ რომ ჩვენთან პრობლემებზე რეაგირება იქნება სამაგეროდ სწრაფი. კი, და რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ის ადამიანები და ისეთი ადამიანებით იყოს დაკომპლექტებული. მე სიმართლეს ვიტყვი, არც ერთი პარტიის, თქო, წევრი არა ვარ და ეს პარტიულად შეიძლება არ იყოს პოპულარული, ეხა გასაგებია რაც ხდება და ამ პროცესის მონაწილეები ვარ ჩვენ, ზოგადად ძალიან მისასალმებელია. Ro es diskusia gakhsnili ari rogor martavt kveqanas da rogor moxteba gadabareba kartuli otsnebis opozitsiashi gadasvlis mere es zalyan sasargebloa zogadat me vfikrov ipro adamianebi unda sheechion amazs rom es zalyan strafat daiqeba su ragats ol kvirashi magram gudzpela tvitqi sheileba iqo zalyan kargi metsnieri zalyan chqiani adamiani zalyan magali ინტელექტუალურ შესაძლებლობის ადამიანი იყო, არქიტექტორი, მაგრამ მეცნიერს ხელოვნების წარმომადგენელი, მსახიობი იყო, ხო, ვიცით, არაერთი რონალდ რეიგანი მსახიობი იყო, ხო, საერთოდ, მაგრამ აღმოჩნდა ეს ნიჭი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გვესმოდეს, რომ თავრობის ფუნქციონირება მოიცავს თავისთავში უამრავ ტექნიკურ პოლიტიკური საკითხის გარდა უამრავ საკითხს, რომელსაც ჭირდება ტექნიკური ცოდნა. იმიტომ რომ პრემიერი, რომელიც შევა თავრობის ხტომაზე ორშაბათს დილით, მას დახვდება 120 საკითხი, სრულიად რუტინული საკითხები, მაგრამ ჩვენი მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, არ ვიცი, დედოფლისწყაროს წყალმომარაგების პროექტის კორექტირებით დაწყებული, ქობულეთში შემოვლითი გზის საპროექტო სამუშაოების ცვლილებით დამთავრებული. ნორმალურ ქვეყანაში მაგსაკითხების გადაწყვეტა პრემიერს არ უნდა უწევს. კი, და ეს უნდა მოხდეს, რომ დელეგირება უნდა მოხდეს. ამიტომ გვჭირდება და პარლამენტის ფუნქცია ის იქნება ზუსტად, რომ ამიტომ გვჭირდება ადგილობრივი თვითმართველობა, რომ იყოს ნამდვილი, რომ ყველამ თავის რეგიონს მიხედოს და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ეს რეალურად ხდება უამრავი ტექნიკური საკითხი. უამრავი ტექნიკური საკითხი, სადაც გუნდი უნდა არსებობდეს, რომელიც მზად არის იმუშაოს 24 საათიან რეჟიმში, იმიტომ რომ ეს არ იქნება მარტივი გასეირნება. ანუ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აი შეიცვალა თავრობა და უცებ თავისთავად ყველაფერი დაალაგდება და შვეიცარიაში გავიგუძებთ. არა. შვეიცარიის პერსპექტივა არის სახეზე, ძალიან კონკრეტული, ძალიან განსაზღვრული გზა არის ამისთვის, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ადამიანები, რომლებმაც იციან საქმის კეთება. ე უმუშავიათ უმართიათ დიდი რაოდენობის ადამიანები, შეუძლიათ პასუხისგებლობის აღება და ასე შემდეგ. ამიტომ არის ჩემი აზრით მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკური პარტიების მონაწილეობა იყოს ძალიან დიდი ამ პროცესში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში საპარლამენტო რესპუბლიკა ის არის, რომ ოპოზიციური პარტიები, რომლებიც იღებენ მანდატს, აკეთებენ ფორმირებას შესაბამისად თავრობის. ამიტომ თითქოს პოპულარული არის ესეთი აზრი, რომ არაპარტიულობა, ან არაპოლიტიკოსებისგან ტექნოკრატი მთავრობა შეიძლება იყოს ეფექტური გზელვადაში. ვერ იქნება. კიდევ ერთხელ, ტექნიკური მთავრობა შეიძლება
და ტექნიკური მთავრობა და გარდამავალი მთავრობა ევროპული პრეცედენტია ბევრ ქვეყანაში, ბევრ ევროპულ ქვეყანაში განსაკუთრებით სადაც კოალიციებია, მაგრამ ტექნიკურ მთავრობას აქვს გარდამავალი მთავრობის ფუნქცია, ეს კარგად უნდა გვესმოდეს. ტექნიკური მთავრობის მოაზრება გზელ ვადაში რომელიც მართავს ქვეყანას, ეს წარმოუდგენელი ამბავია კიდე. ეს ნონსენსი არის. ამიტომ ჩვენ ვაპარაკობთ ძალიან კონკრეტულ ვადაზე და ძალიან კონკრეტულ დავალებაზე, რაც ტექნიკურ მთავრობამ უნდა შეასრულოს, იმიტომ რომ იქ ну წარმოუდგენელი ხო პოლიტიკოსებმა უნდა მართონ ქვეყანა, ხო პოლიტიკური მანდატი, იმიტომ იღებენ რომ წავიდნენ მერე და ის დაპირებები შეასრულონ. ამიტომ ამ პროცესს რომ თუნდაც ტექნიკურ მთავრობის პრემიერობის კანდიდატს კონდეს ის ცოდნა, რაც მას ასოცი საკითხის გამკლავებაში დაეხმარება, რომელიც დახვდება ორ შაბათობით. მე ვისურვებდი და ძალიან დიდი სურვილი მექნება ამისა, რომ ორკვირიან ვადაში, 10 დღიან ვადაში, რომელიც არჩევნებისში გამარჯვების მერე და უფლებამოსილების ცნობის მერე აქვს პოლიტიკური პარტიებს და 4 პოლიტიკური პარტია არის ჩვენ ხედავთ ვინც ვისაც მოუწევს ამაზე საუბარი ორ კვირაში ვერ შეთანხმდნენ ერთმანეთში ვინ რა პორტალს გადაინაწილებს და ეს თანამდებობების განაწილება კი არ არის ეს არის პასუხისგებლობების განაწილება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვინ რაზე აიღებს პასუხისგებლობას იმიტომ რომ ეს არის ქართული ოცნების ნარატივი რომ აი თანამდებობებს ინაწილებენ და თანამდებობებს კი აინაწილებენ იმ კატასტროფულ სიტუაციაზე უნდა აიღონ პასუხისგებლობა იმ კატასტროფულ სიტუაციის გამოსწორებაზე რომელსაც ისინი პირდებიან მოსახლეობას და კარგად უნდა დაფიქრნენ და ამაზე დაფიქრნენ და ეს უნდა მე ის ალბათობა იმის რომ ჩვენ ორ კვირაში ვერ შევთანხმდებით მგონია რომ ესე არ იქნება ანუ შეთანხმდებიან თქვენ მათი შეთანხმების რესურსები და მე ხმად დარწმუნებული ვარ რომ როდესაც ამდენი ბრძოლის ამდენი შრომის და ამდენი ძალისხმევის მერე ორ კვირაში ვერ შეთანხმდნენ 4 სუბიექტი მე მგონია რომ შეთანხმდებიან რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ეს უფრო მეტად უკავშირდება გარკვეულ პროცედურულ საკითხებს, უკავშირდება მოლაპარაკებების თემას, განწყობების მართვას და ასე შემდეგ. ჩემი კითხვა ამ შემთხვევაში უკვე უკავშირდება კომპეტენციას. ქართული ოცნება, რომ ერთ-ერთი ყველაზე არაკომპეტენტური ხელისუფლება საქართველოს უახლეს ისტორიაში, ამაზე ბევრი არგუმენტის მოყვანა შეგვიძლია. მეტიც, მე მგონია, რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეგნებულად დგავდა ნაბიჯებს და არა მარტო მათი უცოდინარობის გამო, რომ სახელმწიფო ინსტიტუტებისგან მომხდარიყო განთესვა, გაწნეხვა, განზიდვა კვალიფიციური კადრების. ამ ადამიანების საკმაოდ დიდი ნაწილი ქვეყნიდანაც გავიდა. ვინც დარჩა, ან ვინც გავიდა, ხელისუფლების წვლილების პარალელურად რამდენად არსებობს კომპეტენციის რესურსი იმისთვის, რომ დაჩქარებული ტემპებით ავანაზღაუროთ ის დანაკლისი, რომელიც გვაქვს, მათ შორის რეფორმების, ევროპასთან ინტეგრაციის კუთხით და პარალელურად როგორც მინიმუმ არ გავაუარესოთ კიდე უბრუნდები ის გარკვეული სტატუსკო სოციალური თვალსაზრისით მომხედველობაში, ხო? ხა მაგალითსათვის თქვენ კი ახსენებთ, რომ ეკონომიკის ზრდის ერთ-ერთი მთავარი შემომტანი, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში იყო რუსების მიერ აქ, მაგრამ ხომ იყო? ეს ხო რაღაცით ჯერ ერთი ის ადამიანები ჩვენს მოსახლეობას უნდა უთხრათ, რომ მათი უმეტესობა პუტინის რუსეს გამოქცეულია და რუსეთში არ იცვლებათ ჯერ არაფერი, რომ უკან გაბრუნდნენ. ისინი კვლავ ეკონომიკის ნაწილი იქნებიან ამ შემთხვევაში, მაგრამ რა არის ის დამატებითი ნაკადები და სად არის ის კომპეტენცია, რომელმაც ქვეყანაში საშუალო მცირე ბიზნეს ადამიანებს, რომლებიც საჯარო სექტორში არიან, რომლებიც რაღაცა ტიპის სტაბილურობას ინარჩუნებენ, როგორც მინიმუმ ამას შეინარჩუნებენ და მერე განავითარებენ. პირველ რიგში იმ რუსებსაც კი პატიოსან ინვესტორს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ვინც პუტინს გამოექცა და ფულის დაბანდება უნდა ან სხვა ეკონომიკური აქტივობა უნდა. საქართველოს მისთვის საინტერესო იმიტოა, რომ ის ევროპის კარიბჭე არის და ევროპის კენხიდია. რომ თანამედროვე საბანკო სისტემა თუ ის კრასნოდარი არის, თუ მისი საბანკო სისტემა სანქცირებულია ისევე როგორც რუსული საბანკო სისტემა, თუ აქედან გადარიცხვევი პრობლემა არის, თუ ჩვენ იურისდიქციას იგივე ტაბუები ადევს, რაც ადევს ბელორუსს, მაშინ რატო წამოვა თბილისში და საქართველოში, ხო, სადაც უძვირესია ცხოვრება, უძვირესია ფასები და არანაირი შეღავათი არ აქვს და თან მიწდება ფსბც, პუტინიც და სხვა დაწილიც. და პირიქით, თუ ჩვენ ოფიციალურად ხვდებით კანდიდატი ქვეყანა, მაშინ
Ara marto es investițiebi, kide upro meti, kide upro jamteli, namduili investițiebi, tsamova, machois rusetidan es da ara marto mtlianat regionidan. Amito es efekti pirikit kartuli ochnebis darchenis shemtkhovashi amoitsureba, imito ro svas agar dainteresebs da pirikit eseni stavlen. Da chven miwiqebt ai kadirovul subjekts da Pirikit tu ikneba gaizdeba. Gheorghe, albat ciocata auriți gismens, dar upro martilat vutkhrat, 18000 dan im 11000 socialura dautsvel mokalakes, tu khelisupleba itsvleba, ai mas piradat, is shesadloa pikrobs rom riskis pasad unda mistses khma khelisuplebis tsinaagmdeg, dro khelisupleba ashinebs mas rom tsartmos socialur dakhmarebas, daushvat aseti mshjeloba, kho rats realoba qvela archevnebis tsin samtsukharot. Ai im 11000 Romelis, gati tot acebulea, hlada cu la ojahidan guigurebs. Ra elis sa pasuhot, tu itsuleba, hele supleba, am kagadaș. Is, homar picrops, aserom, meim socialur dahmareba su argau. Ai rasi reps. Ara uite așa, întoarce. Socialuri, tatsuloba, ares, europuli, socialuri, politici, zogadat, raze cei cuna, eurocaușiri, tauari, gherzi, sadat, adamianeps, areșiniat, art siberis. Arts avat gahtomis, are imitor vaqt ghirseuli pensia, imitor vaqt ghirseuli da khariskhein jandatsva, imitor ro shvilebi midian skolebshi, imitor ki ara shvilebi garbian da emigratsiashi qvela ojakhidan emigratsiashia tsasuli adamianebi. Ara es zustat imitor ro socialuri dakhmarebis natsvlat iqos ghirseuli pensia, ghirseuli khelpasi dasakmeba iqo, samusha iqos socialurat dautsos, unda socialurat dautsveloba, ratkma unda ara, masats unda ro ghirseuli misi unarebis shesavamisi samsakhuri kondes da zustat es aris evropuli idea, chemi ughumesi pativiseba chokhataosots gurulebisadmi da saertot chveni kveqnis regionebisadmi, magram unda esmodes qvelaze gaqirvebuli regionebit igeben azleven qvelaze met khmas kartulotsrebas ubraut daukvirdit rato xteba es rogor xteba rom qvela urbanul tsentrebshi aris zalyan didi sxvaoba da didi sxvaobit opozitsia liderobs uzarmazari sxvaobit qvelgan batumi zugdidi kutaise kho saerto agar saubrob telavi rustavi tbilisi qvelgan da Magamtian, magamtian regionebshi, sadat ukiduresi gaqiroeba ari. Guria, magamtian Imereti, Samtskhe-Javakheti. Qvelgan sadats ari gaqiroeba, kartulotsebas aks kartulotsebas. Am sakitkhs ekhmianeba akhla ra shekitkhvasats dagisvamt. Ai tken akhla gvixnit realobas da meore mkhriva aris propaganda, romelits adamianebs umtkitsebs imas, rats ar aris. Mă aflu prazas getuit, Irakli Kobakhidze, să am prezentații, dar nu meliți masconta să arcem nu programa. Pevri, sper, oela speru zeragat stkua, magram numer pirueli sa, kit hirat ce smo sa hleoba sa dacu heb se sare sumuș euroba, da, am pup sa se tramez, drevandelim dgomare obit. Gavana hevre tu muș euroba, uriata stormetic lis șemdek, mi da amih snat meț, ce ms coleg heb sa zugadoibas, Ai am prazis migma ra imaleba. Garda imisa rom ak saertot arahsenebs rom khalkhi saertot tsavida am kveqnidan didi raodenobit. Guishipret ase vtkvat tsven. Ese gi realurat pirvel rikshi uda vtkvat rom miukhedat visa rom ofitsialuri statistikit sakartvelosh da es qovoltis ase iqo umusheuroba sheileba iqos 10 11 12 tsavit 15% realurat unda gvesmodes rom metodologia aris shemdegi rom shida meurneobebi sadats sakartvelos mosakhlebis nakhivari tskhovobs ითვლება თვით დასაქმებულად. Და ამას ართულიან და ამას ართულიან უმუშევრობის ნაწილში. Ანუ ადამიანი სოფლად ადამიანი რომლის ოჯახის წევრი წასული არის საზღვარგარეთ და 400-500 ევროს უგზავნის იმისთვის რომ მან კომუნალური გადასახადები გადაიხადოს და ელემენტარული ყოფა კონდეს, ელემენტარული ხარჯები დაფაროს, მაგრამ ამავე დროს შიდა მეურნეობა აქვს, სადაც ყავს პირობითად ორი ძროხა Da, maze am bobendro, isari dasakmebuli. Atulian, aseti metodit itvea. Isari dasakmebuli. Amito, samushao zalidan is gamoiceba, amito, chventan dasakmebaze saubari, sadats khelpasi, daqvt 100 statistika iqo, 100000 adamianze, 200000 adamianze mets khelpasi ak 1000 larze naklebi. Amito, ai 1000 larze 800 lari ro ak adamias shemosavali. Im adamiansat, isini tulian dasakvebulat da qmaqopilebi arian da bedniebs da 500 lari arian da ase shemdeg kho amito dasakvebaze saubari zhan teknikuri ambavia
აღარ დავიწყებ უკვე რიცხვები ჯანგლიორობას, რომ როცა უნდა 2012 ჯერ 2012 წელს შედარებას თუ აკეთებს და თუ ვადარებთ წარსულს მაგ ლოგიკით, პირდაპირ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში უნდა ყოფილიყო ყოველთვის. იმიტომ რომ ნაცმოძრაობის წარმომადგენელმა რო დაიწყოს საუბარი, მას რა დახვდა და იმა რა გადააბარა? მარტო ბიუჯეტი. არ ეყოფა არც ერთი ეთერი. 14 ლარიანი 800 მილიონი იყო ბიუჯეტი და 14 ლარი იყო პენსია, 14 ლარი და არ გაიცემოდა თვეობის ბიუჯეტის სეკვესტრირებული იყო, რაც მახსოვს ეს 15 მილიარდი ავიდა. ამიტომ რა ეს სეკვესტრირებული ეგრე იყო. როცა დებატები მოკლული არის ხო და ეს გამოდის ადამიანი და რიცხვები ჯანგლიორობს ხო, ანუ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, ძალიან საინტერესო მაგალითი ოდნავ გადაუხვევ. რუსებს ჰქონდათ ესეთი ძალიან მაგარი ერთ-ერთი кейსი, როდესაც ამბობდნენ, რომ საქართველო ჩვენ გადავარჩინეთ გაქრობას ოკუპაციის დროს, საბჭოთა ისტორიის ასე ვთქვათ ერთ დოგმა და მოყავთ ესეთი მაგალითი, რომ ოკუპაციის პერიოდში მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობა იყო 2 მილიონი და აგერ არსებობს ამის რიცხვები და აგერ 99 წელს 200 წლის მერე გახდა 5.4 მილიონი და აგერ მოსახლეობა 2.5-ჯერ გაიზარდა რუსეთის ქვეშ და ჩვენ ვარ ყოფილიყავით ფიზიკურად ეს ზდა არ გეკნებოდათ. აი ეს პროპაგანდა, რომელიც 10 წლეულები ეს ფიზიკურად გადარჩენს პროპაგანდა. სიმართლე რა არის? სიმართლე არის ის, რომ იგივე პერიოდში, ანუ მე-20 საუკუნეში სოფლიო საშუალო ზდა მოსახლეობის, მედიცინის განვითარების და урბანიზაციის და ბევრი ფაქტორის, ტექნოლოგიური რევოლუციების და ელექტროფიკაციის კაცობრიობის არსებობის განმავლობაში, ანუ სოფლიო საშუალო, ევროპა და ამერიკაზე კი არ ვიძახი, სოფლიო საშუალო ზდა რომ ქონოდა და არა რუსულის და 5.5 მილიონი კი არ ვიქნებოდი, ვიქნებოდი 9.5. ვთქვით, ანუ ესეთი ჟანგლიორობა არის, აი ეს რუსული რიცხვების ჟანგლიორობა არის რუსული მეთოდი პროპაგანდის, როდესაც არგიზის ოპონენტი რა როგორ შეიძლება ქვეყანაში ვილაპარაკოთ ეკონომიკურ განვითარებაზე, სადაც ისტორიულად ყველაზე დიდი ემიგრაციის ტალღა არის ქართული ოცნების პერიოდში და განსაკუთრებით ბოლო 3 წელიწადში. ისტორიულად 100.000-მა კაცმა დატოვა ბოლო 2 წელიწადში ქვეყანა. 100.000-მა კაცმა. მე როგორ შეიძლება ამ პირობებზე ვილაპარაკოთ? თქოს ხოლმე შეხსენება ქართული ბიზნესებისთვის, მათ შორის მსხვილისთვის, განსაკუთრებით თქვენ მათ ხშირად ეხმიანებით ხოლმე ტკვილად მათ და დღეს ქონდა და ყოველს მინდა ურჩიო სპეციალური რეპორტაჟი, სპეციალური მიმოხილვა უფრო სწორედ მოვლენებზე, რომელიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ვითარდებოდა მოსკოვში და არა მარტო გადმოინაცვა ხო ჩეჩნეთსა და ინგუშეთში და ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კომპანიის წილების გადანაწილებაზე მიდის ამბავი. კადიროვი მთელი თავის რესურსებით არის ჩართული და ინგუშური წარმოშობის მსხვილი დუმის წევრები და ასევე ძალიან გავლენიანი ფიგურები და ანუ მიდის აი კლასიკური ტიპის გარჩევები იქ კალაშოვიც, სხვებიც არიან ჩართულები რა თქმა უნდა და ეს ამბავი მთელი ქვეყნის თვალწინ მიმდინარეობს. სროლები, ადამიანების კვლელობები, მივარდნები ოფისებში, მერე ამ კადიროვის მიერ საჯაროდ მუქარები, ძალოვანი ამ თავიანთ ჯარის მისი ანუ ჩეჩნურ ჯარის წარმომადგენლებთან ერთად და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი მიდის პუტინის თვალწინ. მე ის თქმა მინდა, რომ ეს ახლა ხდება რუსეთში. ოდნავ წინ გადავიწიოთ და წარმოვიდგინოთ იქაური ცენტრალური ფედერალური ხელისუფლების ოდნავ მოსუსტების შემთხვევაში რა დატრიალდება იქა და რა მასშტაბის და სიღრმის სმუტა იქნება ხო, რომელიც რუსეთს ახასიათებს ხოლმე და იმ სივრცესა და სიტუაციაში ჩარჩენა ჩვენი ამ სტატუსკო შენარჩუნებას რომ საერთოდ გამორიცხავს მithumetes ბიზნესისთვის იმედია ესენი ხვდები უფრო მეცაც გეტყვით საკუთარი ოჯახები უკვე გაგზავნილი ყავთ დასავლეთში ამ ხალხს ამერიკაში. სახლები აქვს ნაკიდი, საკუთარი ინვესტიციები, მსხვილ ბიზნესებს რაც შეეხება. თუ ესეთი სტაბილური და კარგი და მშვიდობიანი გარემოა საქართველოში, თქვენი კომენტარის გაგზავნებაზე, რატო დადიან ჩვენი მსხვილი ბიზნესმენები 6 კაციანი და 8 კაციანი დაცულით? აი მარტივ კითხვას დავსვამ. რატო დადის ყველა მსხვილი ბიზნესმენი 6 კაციანი და 8 კაციანი დაცვით?
tu arapris areșinia, tu ești cargi garemuari, tu carcevebi arari, tu criminali arari, da, se știe, gratus, da, ușor. Alu, ești hot, utvileși, mi-i scoro, centrul, ești hoela mi-i scoro, sinam duileși. Ce înguac sau bari, clasicul oligarcul cronic capitalizat, hoela speroși, are ori sami motamașe, romeliți, inațileps, oligopoliu, monopoliu, gomare obasta, amas paruelops. Ხელისუფლება ფაქტიურად მსხვილი ბიზნესის მნიშვნელოვანი ნაწილი, აი ზირითადი მოთამაშეები შეზრდილები არიან ხელისუფლებას. Ამის გამო არ არის კონკურენცია, არ არის კონკურენცია ამის გამო არის რომ ფასებია მაღალი, ამის გამო რომ ხარისხი დაბალი. ყველა სფეროში, საბანკო სფერო ავიღოთ, კომუნიკაციის სფერო ავიღოთ, ინტერნეტი საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირი და ერთ-ერთი ყველაზე უხარისხო თანამედროვე ქვეყნებს თუ ავიღებთ. Იგი ავიღოთ ფარმა, ავიღოთ დეველოპმენტი, ავიღოთ გადაზიდვები, ყველა სფეროში არის ერთი და იგივე. Ორი, სამი დიდი მოთამაშე, რომელიც დევივით აზის ბაზარს და კონკურენცია არის შეზღუდული და არის შესული გარიგებაში, კარტელურ გარიგებაში ერთმანეთთან და სახელმწიფოსთან და მსხვილი და საშუალო მეწარმეები, რომლებსაც ყველაფერი აქვთ დაგირავებული და იპოთეკით დატვირთული ბანკებში, რომ იმდინარე ხარჯები დაფარონ. Და კიდევ თქვა, მსხვილ ბიზნესს ყოველთვის არაზოს არ ქონია პრობლემა ამ ქვეყანაში ხელისუფლებასთან ურთიერთობის. Არც შევარნაძეს არ ქონია პრობლემა ურთიერთობის. Არც პრეზიდენტ სააკაშვილის არ ქონია, არც პრეზიდენტ შევარნაძეს არ ქონია და მით უმეტეს არ ქონია ხელისუფლებასთან კომუნიკაციის პრობლემა ივანიშვილის დროს. Ჩვენ ვინც უნდა გადავარჩინოთ და ვინც უნდა გამოგვიყვანოს სიღარიბიდან, ეს არის მცირე და საშუალო მეწარმეები, რომლებიც ყოველწლიურად უნდა იზრდებოდნენ. Მეწარმეები უნდა ხედავდნენ, რომ წლიდან წლამდე საბანკო სესხების მომსახურებაში კი არ უნდა მიდიოდეს მოგების 80%, არამედ უნდა მიდიოდეს გაფართოებაში და უნდა ხედავდნენ, რომ ეს 5 წლის თავზე უფრო ყარად ვდგავარ ფეხზე, უფრო მეტ ვალებში კი არ ვარ, უფრო ყარად ვდგავარ, ვიდრე გუშინ ვიყავი და არ უნდა მეშინოდეს ფეხის წაქცევის, რომ ერთი ფეხის გადატრიალება და ყველაფერი ჩამომეხობა თავზე. Რა თქმა უნდა, ეს არის ზუსტად ის დასავლეთი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. Აქ მაქვს ესეთ შეკითხვა კაცი, რომელიც ჯერჯერობით ყველაზე მსხვილი ბიზნესმენია ქვეყანაში და ფლობს საკუთარ ქვეყანას ყოველ შემთხვევაში 26 ოქტომბრამდე. Ამ კაცის ფინანსებს ყველაზე უკეთეს და ყველაზე უარეს მდგომარეობაში 26-ის შემდეგ რა ელის? Აქ არ უკეთესში არ განიხილება, რომ ის რჩება ხელისუფლებაში. Ის მიდის დემოკრატიული პროცესების შედეგად. Აი ამ შემთხვევაში რა ელოდება მის ფინანსებს და უარეს შემთხვევაში უკვე პრინციპში ცოტა რიტორიკულიც არის ჩემი შეკითხვა, ესედაც ჩანს რაც ელოდება. Да, რა არის ცეთ ზოგადად, ვიცი, მდიდარი ადამიანები და განსაკუთრებით ზემდიდარი ადამიანები ცნობილი არიან ფლატ, ვთქვათ, სტანდარტული ღირებულებები, რაც ვთქვათ დანაჩენ მოსახლეობას აქვს, არ აქვს თომა, მე რაღაც მოგეთ სხვა გადაცემის თემა. ხო, ხა რა უნდა ჭორვილაში პინგვინს რა უნდაო, ცნობილი ის არის. ხო, იცით, გახსოვთ ალბათ პინგვინი რო გარდაიცვალა ბეღურას დაბრალდა. ბეღურა შეჭამა პინგვინმა. ჭორვილაში ცნობილი ისტორია არის, სხვა რომ ითარგმნა და თუ არსდები დოკუმენტებში. ბეღურა იყო, მე მგონი და დაზუსტებ. ბეღურა რა უნდაო, ბეღურასო რა უნდაო, ჭორვილაში რა უნდაო და ბეღურასო. პინგვინი არა, ბეღურასო. რომელს პინგვინი ჩაიყვანა და იმას პრობლემები ჰქონდა, რაღაც გარემოს ვერ მოერგო რა, როგორც იყო და აი ამაზე იყო საუბარი და უფრო სერიოზულად კი რომ უპასუხოთ თქვენ კითხვას. Ქართულმა უცნებამ ბიძინა ივანიშვილმა უნდა გადააბაროს მშვიდობიანად ხელისუფლება არჩევნების შედეგების მიხედვით. Ამას ვიმსახურებთ ყველანი. ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ ჩვენ ევროპულ რელსებზე. Წამოვა უამრავი თანხა, უამრავი ფინანსები. Მათ ეკნებათ შესაძლებლობა იყვნენ ოპოზიციაში და იყვნენ ოპოზიციაში, მაგრამ ამავე დროს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ანტიკორუფციული ბიურო და ანტიკორუფციულმა ბიუროм თავისუფალი სასამართლოს პირობებში უნდა გამოიძიოს, იქნება ბოდიში გვაქვს მოსახდელი და იქნებ მე რო ვიძახი რომ თბილისის მერია არის კორუფციის ბუდე, სხვა სახელმწიფო უწყებები არის კორუფციის ბუდე, სუსი მართავს ყველა ტენდერს, ყველგან მასწავლებელი არინიშნება, არსად და ბაღის აღზრდელი არინიშნება სუსის გარეშე, საგზაო კომპანიები გაკოტრების პირას არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კორუფციის ჭაობშია და მორევში ჩაფლული ყველაფერი, კითხვის ნიშნები არის გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, რუსულ სანქციებთან დაკავშირებით. Იქნებ ბოდიში ვაქვს მოსახდელი და ბოდიში მოვიხდი, მე ვიქნები პირველი, თუ გამოვა დამოუკიდებლობა
დამოუკიდებელი უცხოების დასკვნა და ითქვის, რომ არა, მართალია, ქალაქის მერის მეჯვარე თავისი უნარებით გახდა მთავარი დეველოპერი ქალაქის. თუმცა, ანუ მისი ფინანსების პერსპექტივაზე ვიკითხე და ამ მიმართულებით. მის ფინანსების პერსპექტივა კიდე ხო ალბათ ფიქრობ, მე ვარაუდს გამოთქვა, რომ როგორც უნდა განვითარდეს მოვლენები ნაწილს ქართული ოცნების მართველების სანქციები მაინც არაცდებათ, იმიტომ რომ ეს სანქციები არ ხდება იმის გამო შემომავალში რას გააკეთებ. ანუ სანქციები არის რას აკეთებ და რა გაგიკეთებია და თუ გამართლდება ვარაუდი რომ და ეს საერთაშორისო პრესაში ძალიან ხდება, ისედაც ახლა რიცხვებში ჩანს, ხო, ახლა ყირგიზესთან რო 1200%-ით გვაქვს მომატებული ვაჭრობა რაღაცაში, არ ყირგიზეთა რო გვაქვს მომატებული, გასაგებია რომ რაც ხდება, ხო, ახლა აქ არავინ არ არის ამისაც რამდენ. ამაზე პასუხისგება მოუწევთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა ამტკიცონ საკუთარი სამართალი თავისუფალ სასამართლოში, ევროპაშიც, საქართველოშიც, საერთაშორისო უცხოებშიც, იმისთვის რომ გადაარჩინონ ის ფინანსები, რასაც ისწავლობენ. 20 ოქტომბერს გიხილავთ თუ არა? 20 ოქტომბერს აუცილებლად, რა თქმა უნდა, ვიქრები მე როგორც თითოეული ჩვენთაგანი, მე ერთადერთი სულ ჯერ აუცილებლად ყველანი უნდა მივიდეთ 20 ოქტომბერი უნდა იყოს გარკვეულწილად, რომ და კიდევ ერთხელ დავანახოთ ყველას და პირველ რიგში საერთაშორისო საზოგადოებას, რომ მოსახლეობა ვართ განწყობილი პროდასალურად, პროევროპულად, ჩვენ გვიდა ევროპა და ეს რაც ახლა ხდება არის დროებით და უკვირაში შეიცვლება, მაგრამ ამავე დროს ვისურვებდი, რომ განსხვავებით წინა შეკრებებისგან პოლიტიკური პარტიების დომინაცია იყოს ეს შეკრება, პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერები ვართ საბოლოო ჯამში, ყველანი უნდა მივიდეთ და შემოუხაზოთ ეს პარტიები, ამიტომ პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა აიღონ ლიდერობა საკუთარ ხელში, საკუთარ ამორჩეულთან. ჩვენ ამორჩევლები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ამორჩევლებს ერთმანეთთან პრობლემა არ აქვს არანაირი, ამიტომ მათ შორის არც პოლიტიკურ პარტიას არ დახვის და რასაც ხედავთ, პრინციპში ძალიან სწრაფად იზრდება ეს კულტურა. იმედი მაქვს, რომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გამოსვლები პოლიტიკური ლიდერების, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. დიდი მადლობა გიორგი ხადაგიძე.